Satelefonul Sakoduri, Strasburg, Gidan, Jandat, Swiss Reformadat, Sina Sarcev, Noda Birebevi. Premier ministri Atshadovskiy, Tuko Badavitashvili, Gunchi, Darchena Sus, Gun Sangarishi, Unda Gautsios, da informația pirolat, Gunchi, Unda Gajderos. Sakme Heba, Kobadavitashvili, Smir, Presa și Gakritikebu, Jandat, Swiss Reformasa, da ministrs, Romelic, Bidina Ivanishvili, Gatshadevi, Tupatios, Nesikacija, da prima Helovu, Radaris, Mogonili. Raspasuhovs, premier ministrs, Daris Tuara, Kronikis, Pis Micemuli, interviu, jurnalistis, interpretația. Scoba Davitashvili upasuhebs. Gadacemis meore natsilshi NDI-s kvlevis politikuri shedegebis shepasebit Iago Kachkachishvili gadacemashi mtavari kitva. Coba Davitashvili upasuhebs, mtavar kitva, sagamshvdobisa, batno Coba. Sagamshvdobisa, mevesalmebit. Zalen aktualuri khart dges. Premier-ministrma Strasburgidanats ki gaaketa ganzkhadeba tkventan mimartebashi, man tkva vesaubre Coba Davitashvilis da sakmaot vechkhube, igi mudam akherkhebs garedan informatsiis shemotanas da tanats ise rom es araper sepudzneba, zalyan satsqeni iqo Davitashvilma rom es gaaketa Sergeyenko Upatiosnesi katsia da es tema aris khelovnurad mogonili. Aravitar korruptsias araks adgili. Ra upasukhet Bidzina Ivanishvilis? Satelefonul saubrisas. Me arvapiru, ce saubar, sa jarot, tu sa telefonul e saubar. Mera ce e ce poziția, sa jarot mi da dava pixiru e poziția, me aranaeri gundurobis dar go arda meșuie, da vermi vi repam sa vedu, zalean dit patru se, badom bizinas, man zalean beuri ram gaageta ce nicu ernistuis, curțfelat mi da utcarum, e misi gamocine romara politicul asparese, politicul opoziția virșit zleb de imzi, tadi am oțin zgat a scotat să asați autoritarul regimis, da morți heba cu iese a cașulis, magram amis mi uhe da vat pacti, giutia, me orgel mi marte, premier ministru, am sa ghidzet hovnitrom guesa ubra, man sam zuhat vergamon la hadru, შემდეგ როგორც კი გავიგე ჯანდაცვის კომიტეტის ზურგს უკან მიღებული აი ამ გადაწყვეტილების თაობაზე დღეს ბატონმა სერგენკომ მტკიცებულებები ითხოვა და მტკიცებულებებით მოვედი მაშინვე მიმართე იმ ფრაქციას რომლის წევრიც გახლავართ მოგეხსენებათ მე კოალიციის წევრი არავარ ხალხის პარტია არ არის კოალიციის წევრი მე ვარ ერთი დეპუტატი და ვარ ფრაქცია ქართული ოცნების წევრი მიმართე საქმის კურსში ჩავაყარნე კოლეგები და მოვითხოვე ფრაქციაზე ჯანდაცვის მინისტრის დაბარება და ახსნა განმარტების მოთხოვნა. Ამის შემდეგ, როდესაც ფრაქციაზე ეს საკითხი დაუყენე, შედგა უმრავლესობის და მთავრობის გაფართოებული სხდომა, სადაც ის, რაზეც მე ვისაუბრე ქრონიკისთვის მიცემულ ინტერვიუში, სრულად მოახსენე როგორც მთავრობას, ისე უმრავლესობას. ამას ესწრებოდა მთავრობა სრული შემადგენლობით, იქ იყო პრემიერ-მინისტრიც, იქ იყო ჯანდაცვის მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრს ხმა არ ამოუღია ჩემს ბრალდებებზე, რომელიც იქ პირში მოახსენე. ესე რომ, არა, საერთოდ მისი მხრიდან იყო დუმილი და მცდელობაც არ ყოფილა სიტყვის მოთხოვნის. აქედან გამომდინარე, მე ვერ მივიღებ იმ, ასე ვთქვათ, ბრალდებას, რომ მე ჯერ შიგნით არ ვეცადე საკითხის გარკვევას და პირდაპირ გარეთ გამოვიტანე ეს ამბავი. Da garet gamovitan, imitru, mi-o ar parlamentis cevri, da shvatashvili, si mural sobis tomaze, me davsvi sakitkhi. Rom ras nishnavs gunduroba, gunduroba nishnavs kholod imas, rom parlamentis cevrebma unda sheutanxvon pozitsiebi mtavrobas tu gulisxobs imasats, rom mtavrobis unishnelovanis dadginlebebi, romelis ekheba jandatsvis reformas, romazets me mushaobdi. Da me var jantelobis datsvis komitetis tavshdomaris moadgili. Da sakuratsio sfero chemi aris jandatsva. Da bunebrivat sa parlamentul controlis, așa cum მოვალეობა მაქვს და არამარტო უფლება, რომ განმახორციელო აღმასრულებელ ხელისუფლებას. Და იმ უმრავლესობის თომაზე, მე შევთავაზე, რომ აი რომ არ იყოს მე საპარლამენტო კონტროლი რაღაც უსიამოვნო და კონფლიქტური, ხომ არ ჯობია რომ წინასწარ მოხდეს, როგორც ხდება რომ აი როდესაც პარლამენტს და პარლამენტის წევრში აქვს საკანონმდებლო ინიციატივა, ეგზავნება მთავრობას და მთავრობის პოზიცია წინასწარ არის ხოლმე ცნობილი, ასევე როდესაც მთავრობა იღებს ნორმატიულ აქტს და დადგენილებას, რომელიც ეხება იმ სფეროს, რომელიც შესაბამის ასე ვთქვათ, კომიტეტის კომპეტენციაში ხომ არ იქნება უმჯობესი, რომ წინასწარ იყოს ცნობილი კომიტეტისთვის ამ გადაწყვეტილების შესახებ, რომ მან შენიშნები გამოთქვეს და მაშინ იქ იმ უმრავლესობის თომაზე ძალიან კარგად მახსოვს, რომ ასე შევთანხმდით, რომ არა ეს არ იქნებოდა სწორი, ეს ხელ შეუშლიდა შემდგომ საპარლამენტო კონტროლს,
მე მივიღე ეს პასუხი და დავიწყე საპარლამენტო კონტროლის განხორციელება. მას შემდეგ, რაც ამოვწურე, ასე ვთქვათ, ყველა შესაძლებლობა გუნდის შიგნით გამერკვე ეს საკითხი და ვერ გავარკვიე, ვაცნობე საზოგადოებას, იმიტომ რომ ჩვენ პარლამენტში წარმოადგენთ ხალხს. დამასწარით პასუხი, ანუ თქვენ როდესაც მიეცით ქრონიკას ინტერვიუ, უკვე ამოწურული ჰქონდათ ყველაში და შესაძლებლობა. ორი მცდელობა შეხვედრისა, ფრაქციის თომაზე განხილვა ამ საკითხისა და უმრავლესობისა და მთავრობის გაერთიანებულ თომაზე. პირადად ჯანდაცვის მინისტრთან არ გისაუბრეთ? პირადად ჯანდაცვის მინისტრთან. Вот დანარჩენი გუნდის წევრების გარეშე ბატონობა. გუნდურობაზე როცა ვსაუბრობ, დღეს ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა შემდეგი სიტყვა სიტყვით, რომ მან თურმე ჩამომაცილა მე საკითხის განხილვას, იმიტომ რომ რაღაც ჩუალი იყო, რომ გაქონდათ ინფორმაცია საზოგადოებას. ასე შეიძლება გამქონდა ინფორმაცია. საზოგადოებას აინტერესებდა რის გაკეთებას ვაპირებთ და ჯანდაცვის მინისტრს წარმოედგინა, რომ ესე იგი ფაქტის წინაშე უნდა დაგვიყენებინა საზოგადოება რის გაკეთებას ვაპირებთ. არანაირ დათქმა კონფიდენციალობისა იმ შეხვედრას არ ქონია. ჩვენ შევიკრიბეთ თათბირზე თებერვლის ბოლოს და ვიმშენოთ სწორედ ამ საკითხზე. როდემდე უგრძელებთ ხელშეკრულებებს არსებულ სადაზღვეო კომპანიებს და ეს არის სწორედ კორუფციული სქემა, ღიად მინდა თქვა და არც ერთი სიტყვა უკან არ მიმაქვს. ჟურნალისტმა შეიძლება თუ რედაქციაში არ იყოს ინტერპრეტაცია, როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ სათაური თქვა, როგორც თქვენი სიტყვა სათაური იყო ინტერპრეტაცია და სათაური ზუსტად არასახავდა შინაარს, იმიტომ რომ მე ბატონი სერგენკო არ დამედანაშაულებია კორუფციაში. მე ვთქვი, რომ ნაციონალურ მოძრაობამ შექმნა კორუფციული სქემა და ეს კორუფციული სქემა სამწუხაროდ ჯანდაცვის მინისტრის წინადადებით, მთავრობის დადგენილებაში ცვლილებით გაგრძელდა ერთი წლის ვადით. ბატონო, ერთი წუთი, თუ კი ეს კორუფციული სქემა შექმნა კორუფციის მოტივაციით ნაციონალურმა მოძრაობამ, ხომ ამას ამბობთ, რომ მათი მიზანი იყო კორუფცია? ახლა იგივეა მოტივაცია, რადგან დიდი ბოდიში გეტყვით და შემდეგ გააგრძელეთ. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ გაგრძელება საჭირო იყო ამ კონტრაქტების, იმიტომ რომ ამ კომპანიებს ვალდებულებები აქვთ ხალხის წინაშე და დრო ჭირდებათ იმისთვის, რომ ეს ვალდებულებები შეასრულონ. მოდით ვისაუბროთ ამ კონტრაქტების გაგრძელების სამართლებრივ საფუძვლებზე. აგ ერ არის მთავრობის დადგენილება? ჯერ მოტივაციაზე ბატონობა. იგივე მოტივაცია აქვს ხა ჯანდაცვის მინისტრს, რაც ქონდა? ბუნებრივად ვერ ექნება, იმიტომ რომ ახალ მთავრობის დამოკიდებულება ბიზნესთან აბსოლუტურად განსხვავებულია. ნაციონალური მოძრაობა არამარტო ამ სფეროში, სხვა სფეროშიც აკეთებდა შემდეგ რამეს. აი, რაც ხდებოდა შრომის კოდექსთან მიმართებაში, რაც ხდებოდა სახელმძღვანელოებთან მიმართებაში, რაც ხდებოდა ბიზნესის ძალიან ბევრ სფეროში. ბიზნეს აძლევდნენ უფლებას ეძარცვა ხალხი და შემდეგ იტოვებდნენ უფლებას ეძარცვათ ბიზნესი. აი, ეს იყო ეს კორუფციული სქემა. ჩვენ მოხსენით ზეწოლა ბიზნესზე და დღეს ბიზნესზე არ მიმდინარეობს სახელმწიფო რეკეტი, არ მიმდინარეობს ელიტარული კორუფცია, მაგრამ სქემის მეორე ნაწილი ბევრ შემთხვევაში დარჩა. ანუ ერთ რამეზე ჩამოყალიბეთ. სერგენკოს მიზანი, მოტივაცია არის თუ არა, არის კორუფცია თუ არ არის კორუფცია? მე არ მაქვს ამის მტკიცებულება, რომ ვთქვა, რომ მისი მიზანი არის კორუფცია, მაგრამ ის, რომ მის მიერ მიღებული სამი გადაწყვეტილება უდავოდ კერძო სადაზღვეო კომპანიების ინტერესებშია. მაგრამ ის პასუხი, რაც მე გითხარით, რომ ამ კომპანიებს აქვს თვალდებულებები შესაძლებელი. კი ბატონო, მოგეთმოდით, მიმჯერულ, ჯერ პროცედურა დავასრულოთ, მე მინდა ვიკითხო. თუ ჯანდაცვის მინისტრი და მთავრობის წევრი თავისუფლებას აძლევს ჩამოაცილოს პარლამენტის შესაბამისი კომიტეტი საკითხზე ინფორმირებისგანაც კი და მე კონდაც ჩამოცილებული იყო ბატონო, არავინ არ იცოდა. მე ვკითხე კომიტეტის თავმჯდომარეს, არც ერთი კომიტეტის წევრმა და საერთოდ კომიტეტმა არ იცოდა ამ დადგენილების შესახებ, რომელიც 22 მარტს მიიღო საქართველოს მთავრობამ ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივით. და როდესაც ამაზე თათბირი შედგა და როდესაც ესეთი იდეა განხილული იქნა, არამარტო მე, არამედ თათბირის ყველა მონაწილე განაცხადა, რომ ასეთი მიდგომა დაუშვებელია და ოპტიმალური თარიღი არის სხვა და ეს ოპტიმალური თარიღი არის სექტემბერი, რადგან ვალდებულებების შესასრულებლად. დიახ, იმიტომ რომ სექტემბერში ზუსტად ერთი წელი გადის მეორე კონტრაქტებთან დაკავშირებით და თუ რაიმე კონტრაქტების გაგრძელება შეიძლება იქნას დაშვებული მხოლოდ სექტემბრამდე და ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ ძალიან მყარად შევთანხმდით, რომ მომავალ წლის ივლისამდე ეს კონტრაქტები არ გაგრძელდებოდა, ზურგს უკან იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. ეს არის გუნდურება. დიახ, შეთანხმება დაირღვა. ეხლა რას ნიშნავს ეს? აი, მე გეტყვით, აი, მაგაზე ოდნავ მეტად დავკონკრეტდეთ. რას ნიშნავს ეს და რა შეგეკები მოაქვს? რას ნიშნავს და რატომ არის ცუდი ერთი წლის კონტრაქტების? რადგან წინასაარჩევნო პროგრამას გავიხსენებ, ქართული ოცნების ბატონობა, სადაც ჩავით თეთრზე წერია შემდეგი: კერძო სადაზღვეო კომპანიები ჩაბმული იქნებიან დამატებითი ბაზისური კალათით გათვალისწინებულზე მეტი მომსახურების გაწევაშიო. რამე განსხვავებული ხდება ახლა? ანუ თუ კი ისინი ჩაბმული იყვნენ, უნდა იყვნენ ამ სქემაში, ეს არ გულისხმობს, რომ კონტრაქტი შესაბამისად მათთან უნდა ქონდეს სახელმწიფოს? არა, არ გულისხმობს. დამატებითი პაკეტები გულისხმობს კონტრაქტს კომპანიისა მოქალაქეებთან. თუ მოქალაქე სურს
გარდა საბაზო პაკეტისა შეიძინოს სტამატებითი პაკეტი, ეს მისი უფლება და ანუ აქ არ იგულისხმებოდა სახელმწიფო დაფინანსება. Არა, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში. Pirikit, tank ძალიან ნათელი იყო, რომ საყოველთაო უნივერსალური სოციალური დაზღვევის სქემაზე გადასვლა გულისხმობს, რომ ეს მახინჯი მოდელი თავდება. Რატომ არის ეს მოდელი მახინჯი? Თვითონ წინა ხელისუფლების კონტროლის პალატის მონაცემებს მოგახსენებთ. Სახელმწიფოსგან მიღებული ფულის 57% იტოვებდნენ სადაზღვევო კომპანიები. 57%. Ანუ ნახევარზე მეც და მხოლოდ 53% საშუალოდ ხმარდებოდა პაციენტებს. Მსოფლიოში არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, სადაც ამხელა მოგების პროცენტი აქვს სადაზღვევო კომპანიებს სახელმწიფო ფულზე. Კერძო ფულზეც კი აი კორპორატულ დაზღვევებზე ადმინისტრაციული ხარჯები თავის მოგებიანად მაქსიმუმ შეადგენდა 6%. Da, სახელმწიფო პირობებით გაგრძელდა ბატონო კორპორატიული დაზღვევებიც კონდიცია. Რა პირობებია ეს? Რა მიიღო შარშან მერაბიშვილის პრემიერობის პირობებში მთავრობამ? Ra cabaluri norma chado. Tumce ger kideo Merabishvilis premierobode me makhsov skandali, me makhsov kontrolis palatis. Ki, ki, zustat. Tumce daisaja randomime meisre da realurat im sadazo kompaniebs, romets gamoatskhades rom amas aso tvkat aketebda da sakhmtsipo tankhiebis didnatsis itvisebda, shemdeg daudes kontraktebi aramato umtsovebze, rogots mandeba pensionerebze, bavshebze da ase shemdeg. Ai ekaris ბენეფიციარის მიერ უარესკვის შემთხვევაში, აი 218 დადგენილების 2009 წლის 9 დეკემბრის ცვლილება შევიდა შარშან აგვისტოში, რომ ბენეფიციარი თუ უარს იტყვის, იგი კარგავს უფლებას ისარგებლოს ამ დადგენილების და ჯანმრთელობის დაზღვევის სხვა პროგრამით, ასე ვთქვათ, ერთი წლის განმავლობაში. Და რა მოხდა? მეშვიდე მუხში შევიდა ცვლილება. დავიმახსოვროთ ეს მეხუთე მუხლის პუნქტი და მეშვიდე მუხში 24 მარტს შევიდა ცვლილება, რომლის თანახმად იმავე პერიოდში დაწყებული დაფორმებული ის სადაზღვევო ხელშეკრულება, რომლის სამწლიანი სადაზღვევო პერიოდი იწურება 2013 წლის 1 აპრილს, გაგრძელდეს მათი სადაზღვევო პერიოდი ნაცვლად 3-ისა განისაზღვროს 4 წლით. რას ნიშნავს ეს? ეს რომ არ მომხდარიყო ამა წლის აპრილიდან მოქალაქეებს ფორმალური უფლება მაინც ექნებოდათ, რომ შეეცვალათ სადაზღვევო კომპანია და აერჩიათ სხვა. ფაქტობრივად მოქალაქეებს ეს უფლება წაართვეს. იმიტომ რომ ავტომატური გაგრძელებით მეხუთე მუხთან ერთობლიობაში გამოდის, რომ თუ მოქალაქე უარს იტყვის ამ გაგრძელებულ დაზღვევაზე, ის ერთი წელი ვერსად აღარ დაეზღვა. ერთი წელი ის საერთოდ დაზღვევას დაკარგავს. ამით მოქალაქეების უფლებები დაირღვა და მათი ინტერესები შეილახა. Da, Sheila, აი ხა მე გეტყვით მაგალითებს. Და უამრავია ესეთი მაგალითი სამწუხაროდ. Მე მომმართა მოქალაქემ, ჩემმა თანასოფლებმა, რომელსაც დედა მოყვა ავარიაში და მიმართა არქიმედეს გლობალ ჯორჯიას, სადაც იყო დაზღვეული, და მან მოსთხოვა, რომ სანამ არ დადგება, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იმის თაობაზე, ვინ იყო ამ ავარიაში დამნაშავე, ესე იგი, ფეხით მოსიარულე თუ ავტომფლობელი, მანამდე კურნალობა არ დაიწყება. Და ორი დღე კურნალობა არ დაიწყო ამ ადამიანს და ეს ადამიანი გარდაიცვალა. ეხლა ამ ოჯახმა რომ მოინდომოს ამ კომპანიასთან ხელშეკრულების გაწყვეტა, რომელსაც გაუგრძელდა ერთი წლით თუ არა, ის ვეღარსად ვერ დაეზღვება ერთი წლის განმავლობაში. მე მინდა ვეკითხო, ეს ნორმალურია? ბატონო კობაკ, აი ეს დეტალები ბუნებრივია განიხილებოდა, როდესაც გუნდურად არჩევდით ამ თემას. რა იყო იმ ადამიანების მოტივაცია, ვინც ამბობდა, რომ სადაზღვევთან უნდა გაგრძელდეს ურთიერთობა? ისინი ამბობდნენ, რომ 1 აპრილს ბატონო სერგეენკო, ჩვენ თათბირი გქონდა ამისთან. ამბობდა, რომ 1 აპრილს თუ იწურება, ხომ უნდა მივახციოთ იმ სექტემბრამდე, ამიტომ ეს გაგრძელება აუცილებელია. მე არ ვკამათობ ამაზე, რომ გაგრძელება აუცილებელია, მაგრამ ერთი წლით ამაზე იყო საუბარი. Რა არის გონივრული ვადა? თანხმდებოდით აი იმ ზიანზე, რაც შეიძლება მოეტანა კონტრაქტის გაგრძელებას? თანხდებოდით გუნდის შიგნით თუ იყვნენ მოწინააღმდეგეები, ანუ მოგესწრებით სადაზღვეო კომპანიებს? მე იმ თათბირის მონაწილეთაგან საწინააღმდეგო აზრი არც ერთისგან არ მომისმენია და როგორ დავატყო. თვითონ ბატონი სერგენკომაც ჰიპოთეტურად ახსენა ერთი წლის გაგრძელება და აპრილი და მანვე თქვა, რომ ვიცი თქვენი დამოკიდებულება და ეს მიუღებელია და მოდით სხვა სქემაზე ვისაუბროთ. მე აზრად არ მომსვლია და მეტიც, მას კონტა საჯარო განცხადებები და შეგვიძლია ამოვწიოთ ეს განცხადებები, რომ ეს ასე ვთქვათ ივლისიდან ამოქმედება სრულად პროგრამა, სექტემბერიც იყო მის მიერ ნახსენები და ყველა სადაზღვევო კომპანიასთან წარიმართება ინდივიდუალური მოლაპარაკებები და ამის შემდეგ, მისი საჯარო განცხადებების შემდეგ, ჩუმად
თავრობაში გადის გადაწყვეტილება, რომელიც ერთი წლით უგრძელებს იმ კომპანიებს, რომლებიც ჩუმად რას ნიშნავს კიდევ ერთხელ? კიდევ ერთხელ თვითონ განაცხადა, ჩამოაცილა საპარლამენტო კონტროლი. თქვენზე თქვა მან პირადად. გასაგებია, მაგრამ სხვა არავინ არ იყო იქ. კომიტეტს მე წარმოვადგენდი, ბატონმა დიმიტრი ხუნდაძემ, მე გამაგზავნა იქ. Mă ვიყავი ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, რომელიც კურირებს ჯანდაცვას და მე წარმოვადგენდი პარლამენტის კომიტეტს და შესაბამისად პარლამენტს. Სხვას ვის უნდა სხვა პარლამენტის წევრი იქ არავინ არ ესწრებოდა. Და არა მე შეგნებულად მოვიკითხე, იქნებ სხვასთან შეთანხმდა, არავისთან არ შეთანხმდა. ბატონკობა, რა შეიძლება? Ამას ხო, მეორე ნაწილი ახლა არ შემიძლია მეორე ნაწილზე არ თქვა. Გასაგებია, რომ სადაზღვეო კომპანიებს ამ ფულის დატოება უნდათ და ძალიან უხარიათ, რომ ერთი წლით გაუგრძელდათ ეს ხელშეკრულება. Მაგრამ ეს არ უხარია იმ მოქალაქეებს, რომლებიც სადაზღვეო კომპანიებისგან შესაძლებელი მომსახურებას ვერ ღებულობენ. კონტროლი შეუძლებელია ამ სადაზღვეო კომპანიების? არ განხორციელდება. რომ არ მოხდეს იგივე, რაც ხდებოდა ხელისუფლების ცვლილებამდე. დღეს ძალიან ხშირად ისმევა საკითხი ამ კონტროლისა. Არც ერთი ხელშეკრულების შესრულების მდგომარეობა არ შემოწმებულა. Სადაზღვეო კომპანიები აზარალებენ არა მარტო პაციენტებს, რომელსაც უარსებობენ მომსახურებას, არამედ ექიმებს, რომელსაც უარსებობენ ხელფასზე. მაგრამ რა ვქნათ, აღარ გვინდა ქვეყანაში სადაზღვეო ბიზნესი? იცით რა, სადაზღვეო ბიზნესი უნდა წარიმართოს არა ხალხის ხარჯზე. სადაზღვეო კომპანიებს უნდა კონდეს დამატებითი ხალხი უხდის დაზღვევას როგორც წესი ფულს. იცით რა, ამის ხარჯზე არსებობს ყველა სადაზღვეო. თელ მსოფლიოში არსად არ არის ის სქემა, რაც არის საქართველოში. არსად არ არის არც ერთი ქვეყანა სადაც კერძო სადაზღვეო კომპანიებს აძლევენ სახელმწიფო ფულს და ისინი 57% ან რაიმე პროცენტს იტოვებენ მოგების სახით. 63 ქვეყანაა სადაც კერძო სადაზღვეო კომპანიები მონაწილეობენ სოციალური დაზღვევის სქემაში და იქაც პირდაპირ წერია კანონში, რომ მათ უფლება არ აქვთ მოგება დაიტოვონ. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ამას აკეთებდა ნაციონალების პირობებში. რომ არ გაგრძელებულიყო, რომ არ გაგრძელებულიყო კონტრაქტი ერთი წლით სადაზღვეო კომპანიებთან, როგორ ფიქრობთ, რა ბედი ეწეოდათ მათ? Რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი, ვინც ძირითადად დაკავებული იყო მხოლოდ სამედიცინო დაზღვევით, მხოლოდ სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევით, გაკოტრდებოდა. და რაბედიელოდათ იმ ადამიანებს, ვინც იქ მუშაობდნენ. და რაბედიელით იმ ადამიანებს, ვინც პაციენტები არიან, რაბედიელით ექიმებს. და არ არსებობს რბილი გამოსავალი თქვენი აზრით, არ გიფიქრიათ ამაზე? რბილი გამოსავალი იყო სექტემბრამდე გაგრძელება ზუსტად. Მე ამაზე ვიფიქრე, მიუხედავად იმისა, რომ იყო პოზიცია უფრო რადიკალური და იძახდნენ, რომ ამავე ამ წლის ივლისშივე დავამთავროთ ეს კონტრაქტები, სწორედ აქედან გამომდინარე, მე კომპრომისზე მზად ვიყავი, რომ სექტემბერი ყველაზე ნორმალური ვადაა. მაგრამ მომავალი წლის ივლისი არა, ეს მიუხედავად. რა მოხდა თქვენი აზრით? აი როგორც ამბობთ, თქვენ ზურგს. მოდით სხვა მოდით გავანალიზოთ გადაწყვეტილებები და ვთქვათ, რომაელები ამბობდნენ, ვის აწყობს? ეს გადაწყვეტილება ვის აწყობს ხადია? პაციენტს არ აწყობს, ნახეთ რა დღეშია პაციენტი. ექიმს არ აწყობს, ის ხელფას არ ღებულობს ამის შედეგად. სახელმწიფოს არ აწყობს. კლინიკას არ აწყობს. სახელმწიფოს არ აწყობს, აწყობს მხოლოდ სადაზღვეო კომპანიას. ეხლა სხვა გადაწყვეტილება. 28 თებერვლიდან დაიწყო მინიმალური პაკეტით მომსახურება, ძალიან კარგი საქმე გაკეთდა იმ ადამიანების, ვინც საერთოდ არ არიან დაზღვეული. ანუ დაიწყო ერთ-ერთი მთავარი დაპირების შესრულება. ვერ ვიტყვი, რომ ეს ის არის, რაც ჰქონდა, ის უფრო ივლისში დაიწყება, როდესაც უფრო, ასე ვთქვათ, საბაზო პაკეტი იქნება, მინიმალური პაკეტი. ჩვენ ვიცოდით ამ პაკეტის დაახლოებითი მოცულობა, სადღაც 5 ლარი და რაღაც თეთრი გვეცოტავებოდა და ვიძახდით, რომ იქნებ ცოტა გაიზარდოს. იყო აქ ორი ძირითადი კომპონენტი: პირველადი ჯანდაცვა და გადაუდებელი ოპერაციები. ესეც მოხდა, მაგრამ პაკეტი შემცირდა საოცრად. ესეც თქვენთან შეთანხმების გარეშე, ანუ პარლამენტს და არა მარტო თქვენთან შეთანხმების გარეშე. ჩანდაცვის სამინისტროში არსებობდა პირველადი ჯანდაცვის ჯგუფი მოწვეულის ექსპერტების, რომლებმაც დათვალეს და შეადგინეს სამი ვარიანტი იმისა, რა შეიძლება გაკეთებულიყო. 2 ლარ ნახევრიდან იწყებოდა და 3 ლარი და 65 თეთრი თავდებოდა. ანუ დიდი ბოჭი ჩაგეკითხებით, წინა საარჩევნო პროგრამა როდესაც იწერებოდა, სადაც იყო ეს დაპირება, მაშინ დათვლები არ იყო გაკეთებული? რა თქმა უნდა, იყო გაკეთებული. და ამ დათვლების საფუძველზე შედგა სახელმწიფო ბიუჯეტი. და როდესაც დათვლა შედგა კიდევ ერთხელ, ის ციფრები დადასტურდა 855 მილიონი. და ჯანდაცვის ბიუჯეტი გაორმაგდა, ხოლო დაზღვევის ბიუჯეტი გასამაგდა. და გასაგებია, რომ სადაზღვეო კომპანიებს ახლა ძალიან უნდათ, რომ ეს, ასე ვთქვათ, გაზრდილი კუში ჯიბეში ჩაიდონ, მაგრამ ხალხს ეს უნდა? საზოგადოებას ეს უნდა? მე ამ შეკითხოს. ის ადამიანებიც ხო ხალხის ნაწილი არიან? ძალიან ხო, ძალიან ხო, ბევრი საკითხია, უბრალოდ მინდა გავშალო ეს საკითხი. პირველადი ჯანდაცვა არის მთავარი რგოლი ჯანდაცვის. ჩვენ თუ გვაქვს კარგი პრევენცია და კარგი პირველადი ჯანდაცვა, ეს საქმის ნახევარზე მეტია, იმიტომ რომ უმეტესობა საზოგადოებისა მიდის უბნის ექიმთან.
Da, ის არის მეისტრე, რომელიც აგზავნის სპეციალისტთან გამოკვლევაზე კლინიკაში, უნიშნავს წამალს. Da, უმეტეს ნაწილს საზოგადოდ თუ მან კარგად უმკურნალო, თუ მან სწორად დაუსვა დიაგნოზი, თუ მან სწორი მიმართულება მისცა, უსარმაზარი ხარჯები იზოგება, გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა უმჯობესდება. Იმიტომ რომ ავადმყოფობას, რაც სათავეში უნდა ძალიან მცირე მკურნალობა, თუ ის მიუშვი და ქრონიკულამდე მიიყვანე და საოპერაციო გახადე, უკვე უნდა ძალიან დიდი ხარჯები. Აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ უბნის ექიმის და სოფლის ექიმის ინსტიტუტი. Რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული? ორლარ ნახევარი იყო მინიმუმი, 3-3. Მიღებული იქნა გადაწყვეტილება და ლარი და 11 თეთრი გამოიყო ამაზე. ეს რას ნიშნავს? ამაში არ შედის. უბნი არც იჯარია. Არც ასე ვთქვათ რაიმე აპარატურა, არც ასე ვთქვათ კომუნალური ხარჯები. Როგორ უნდა იფუნქციონირებს უბნის ექიმა, როდესაც მინიმალური არის 2 ნახევარი და ამ დროს ლარი და 11 ადრე. შემცირდა პაკეტი. მომსახურებების დარჩა 3-3 რა. ვინც ესეთი პროექტი დადო. არანაირი. Და სხვათა შორის, მე ამაზე მოვითხოვ განმარტებებს ბატონი სერგენკოსგან და დღენს მან თავი არის და არანაირი დასაბუთება არ წარმოადგენა იმისა, რატომ მოხდა პაკეტის ესოდან შემცირება. Და ეხლა მე გეტყვით, რა დარჩა? პირველად ჯანდაცვასგან. სისხლის ანალიზი, შარდის ანალიზი და კარდიოგრამა. აი ეს სამი, ასე ვთქვათ, რამ დარჩა აი ამ პაკეტიდან. მე და კიდევ რა შედეგი და როგორი სქემა განვითარდა. თავისთავად ამ პაკეტის აი ესე შემცირება და ფულის შემცირება. და დაშვება კვლავ სადაზღვო კომპანიების, კლინიკების და ასე ვთქვათ, უბნის ექიმების ამ პროცესში რას ნიშნავს? უბნის ექიმი, ჩვეულებრივი უბნის ექიმი ვერ გაუძლებს ამ ტიპის დაფინანსებას, ის 1-2 თვეში გაკოტრდება. ამაზე წამსვლელი არის კვლავ სადაზღვო კომპანიის უბნის ექიმი. რატომ? იმიტომ რომ სადაზღვო კომპანია მზად არის ზარალი ნახოს ამ პროგრამაში. რატომ? იმიტომ რომ თუ ის მეისრე გადაამისამართებს პაციენტს სადაზღვო კომპანიის კლინიკაში, აი ვერტიკალურ მონოპოლიაში, სადაზღვო კომპანიის ექიმთან, სადაზღვო კომპანიის აფთიაქში, სადაზღვო კომპანიის წამლის საყიდლად, ის იმ წაგებას ამოიღებს. გაკოტრდება ის დამოუკიდებელი უბნის ექიმი, რომელიც ჩვენ მეტად გვჭირდება, ძალიან დიდი ფუნქცია აქვს, რომ ობიექტურ მიმართულება მისცეს და მოგებული დარჩება კვლავ სადაზღვო კომპანია. მარტო პაკეტის ოდენობის და ამ თანხის გამო და მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი სადაზღვო კომპანიების დაშვება კვლავ ამ გადაწყვეტილების მიღების დროს, რომელიც სოფლიოში არსად ახდება, ყველგან უბნის ექიმი უნდა იყოს დამოუკიდებელი. Თქვენ ხო გესმით რა ინტერესთა კონფლიქტია, როდესაც სადაზღვო კომპანიის თანამშრომელიზი უბნის ექიმი. მაგრამ უნდა ყოფილიყო ფონდი, რომელიც დააფინანსებდა ყველაფერ ამას, ხომ ასეა? დღეს ამ ფონდის ფუნქციას ასრულებს სოციალური სააგენტო, სანამ ფონდი საბოლოოდ ჩამოყალიბდება სამინისტროს, ასე ვთქვათ, ავტონომიური სტრუქტურა და სავსებით შესაძლებელი იყოს სხვანაირად გადაწყვეტილიყო ეს საკითხი. მაგრამ სამწუხაროდ აქაც ჩვენ ხედავთ ერთ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში, მესამე შემთხვევაში გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. სხვა შეკითხვას, ვის აწყობდა ეს გადაწყვეტილებები? ექიმს არა, პაციენტს არა, სახელმწიფოს არა. ვის აწყობდა? ერთადერთ ვინმეს, სადაზღვო კომპანიებს. და ამიტომ მე სხვა შეკითხვას, ჯანდაცვის სამინისტროა სადაზღვო კომპანიების სამინისტროა თუ ექიმების, პაციენტების და ჯანმრთელობის სამინისტროა? თქვენ არ ქონიათ იმის საშუალება, რომ სერგენკოსთვის პირადად დაგესვათ ეს შეკითხვა? ის იქნება მოწეული ყავს ხვანიდელ გადაცემაში, ხვალანზეგის მოახერხებს ალბათ მოსვლას. ძალიან კარგი, მას ეკითხება. მე მართალი გითხრათ, ძალიან მიმძიმს ურთიერთობა ადამიანთან, რომელიც ერთ რამეზე შეკითხება და სრულიად საპირისპიროს გააკეთებს. მე ასე დროს ურთიერთობა ძალიან მიმძიმს. არ ვიცი, შეიძლება არიან ადამიანები, ვისაც არ უმძიმს, მაგრამ მე მართალი გითხრათ, რაზე ვისაუბრო, აღარ ვიცი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანთან მიდიხარ, რაღაცაზე კამათობ, რაღაცაზე თანხდები და რო შეთანხდები, იმის დიამეტრალურად საპირისპირო გადაწყვეტილება მიიღება, მე რაღაზე უნდა ვისაუბრო, მე არ ვიცი. მე მაქვს შეკითხები. ახსნას მოტივაცია პირველადი ჯანდაცვის ამ სქემისა, პაკეტის შემცირებისა, ფულის შემცირებისა და ისეთი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღებისა, რომელიც ყველა აწყობს მხოლოდ სადაზღვო კომპანიას და დანარჩენს არავის არ აწყობს. ამას ვითხოვ მე. დაისმება ეს შეკითხვები აუცილებლად ამ ეთერში, ბატონო კობა, მაგრამ ახლა რას აპირებთ თქვენ, მას შემდეგ რაც მიიღეთ პრემიერ-მინისტრის საყვედური და ფაქტია, რომ ეს თან ეს არ არის თქვენი პირველი უთანხმოება გუნდის წევრებთან? მე იცით რა, მე ვითხოვ მთავრობისგან თანამედროვე პოლიტიკას. არსებობს, ასე ვთქვათ, ერთი მიდგომა და არსებობს მეორე მიდგომა. მაგრამ როდესაც ჩვენ განათლების სფეროში ვირჩევთ ჩემი საზრით სწორ მიდგომას,
Da, igur vismentrom, da zaraldnen, sagamumcemlo, companiebi, imi ședegat, nu ganatlebis ministrma, sau așa, ce ni program asta, șușe sau mi sunt veșii, mi-i rogadat, scotileba, rumbașe, vistus, sahem zgonul, unda e cosu paso, e școala pe ridaj, da upro ia pe vidre, m-am deci de votat, mă uita, hoela clasis, bașu. Dia, dia, anu, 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 hoda, sore, da, mă sunt bob. Tu ești gata, scotileba, mi-i rogadat, le-i spero și ase. Diametralul s-a pierdut, spiro, gata, scoate-le baratul, mire, bă, gandat, spiroși. Mă mașii și echit, oameni, cu taurobas, haris, cursim taurobis. Er ce-mi trebuie și ce mi s-a zrit s-o recursi, mi-ar cam tot. E zărit, zueli dava, mă margine, mă marțe neobis. S-a zugat de obis interesi, de gasul promagla, tu kerzo business interesi. Mă mimacnie. Rom kerzo business interesi, da, sulunda, itke, iknas, magram, s-a zugat de obis interesi, de gasul promagla. Ez gadatskhvetileba miigo ganatlebis ministrom, me am studiashi vitsavdi am gadatskhvetilebas da mkhars ucherdi, aso vtkvat ganatlebis ministrs. Da akedan gamomdinare, me ar mesmis radom keteba jandatsvis samishnoshi sabirispiro. Me kide etkhel vambob. Me saqvedurebis mosmena ar mtqins kritikas mshvidat vegoebi, gundis shignet sheizleba arsebodes asta svodoskhova, magram me arts erti protsedura și da, zic cu atât, urtietobis, ar da mirgobi. Megavia are clela și da etapi, trebuie să-ți urmi uge carcoului pasuhi, trebuie să-ți urmi uge cazațcoti leba, da izgadațcoti leba, tarcea zalași, da ceni, mocalachebi, ahmoșne, tul vitareba și am gadațcoti leba și adegat, megam ovedes, a zugat leba, spațul nebeam și să hemitro. Memax pasuhi zgebloba, halhe sinași. Me parlamenti, țarma vadgen, halhe. Taner ceni, cazați să-ți scoate ea, impoliticuri gundis. Me mitrabat m-am bizinat, șed gheva poliția, dar mi-i greb să-i dați cu etilul. Me tauz doamna și-au etalgznu, mi-a rămas gândit, arsa casul la sarva pirip, scoate șoris, arsa umbraul e sobidan, arsa coaliții, dar arsa parlamentii, dar imitorul am șem trăvași, me vasruleb, dar mă mă și ce vasruleb, sa parlamentul controlis funcția, sa vasruleb, hei suplebase. Dar gândurul am esmis ase, rogorț me unda gauțiu angarișii, ce-mi scolegeps. Da, vera, verseti ministri vermetruis, merom, argamau sulor, da, madbir, ce ardam, da, roca matu girdat, a sebe angariș gaceva, unde e jos parlamentul smima, da, scoate și oris, ce e ni Constituție, parlamentul ahorție, lebs, controls, agmasul lui Helis suflevoze de arapirikit. Talian Titimadloba, Titimadloba, oba da uitașului pasuhob, da, tavarkit, hoas ramdenimet uci, iago kačkače šultan irtat, NDA, drezgamo kornebuli, kule više de gepševa pasept. Iago Kachkachishvili upasuxebs mtavar kitqvas, betnu Iago dges gamoqveqnda uqo politikori natsili NDA-is kolevis. Davitsqot zogadi shekitqvi, tkveni azrit ra aris mtavari tendentsiebi, ras dges nakhet, rodesats gaetsanit kolevis shedegebs. Tito Luis Navarro, rodesats prezentatsias aketebda kolevis, tkva rom tsina kolevastan shedarebit qvelas moqonebis machvenebeli daetsa. Tumtsa gaizarda David Usupashvilis da David Bakradzis machvenebleblio. Ai esra tendenția de kidev tkveni azrit ra aris gansakutrebulo zainteresu ambulevashi. Mogesalmebit pirlo rikshi, eka madloba moqvevistvis. Madloba moqvevistvis. Tu zogadat chevkhedavt monatsemebs principshi tendentsiebi tsina gamokitkhvastan shedarebit, romelis ramdenme tvis tsin chatarda. Ar shesvrela ai me. Tostebis noemberši chatarebulo შედარებით tendențiile არსებით arsebite ჩვენ არ შეგვიძლია იმსჯელოთ arsebit ცვლილებებზე ეს ერთი და მეორე დღევანდელი შედეგები რომელიც უკვე ცალკეული პოლიტიკოსების და პოლიტიკური ძალების პოლიტიკურ წონას ასახავს ანუ რეიტინგებს ასახავს თანხმობაშია ცოტა ხნის წინ გავრცელებულ შედეგებთან რომელიც ასახავდა მოსახლეობის განწყობას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, პრობლემებთან დაკავშირებით, ქვეყანაში არსებულ სხვადასხვა ინსტიტუტებთან, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების შეფასებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. Თუ გავიხსენებთ ცოტა ხნის წინ გამჟღავნებული კვლევის შედეგებს, იქ სრულიად ნათლად ჩანდა რომ დღეს ქართული საზოგადოება, ქართული ამომრჩეველი ხელისუფლების მიმართ განწყობილია ლოიალურად. Ეს ლოიალობა ბევრი მიმართულებით ჩანდა. Ჯერ ერთი ხელისუფლების შეფასების ზოგადი შეფასების მაჩვენებელი იყო ძალიან მაღალი, ეს იყო დაახლოებით 70%.
რაც ყველა საინტერესოა, ამორჩეველი დადებითა დაბასებდა კონკრეტულ ქმედებებს, რაც ხელისუფლება მისი მართველობის 6-თვიან პერიოდში განახორციელა, დაწყებული საკონსტიტუციო ცვლილებებიდან და დასრულებული, ვთქვათ, ხელისუფლების დამოკიდებულებით პარლამენტის ქუთაისიდან თბილისში გადმოტანით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება წინაკლებებში იყო ისიც, რომ ხელისუფლების პრიორიტეტები პირველ რიგში განსახორციელებელი რეფორმების თვალსაზრისით თანხდებოდა საზოგადოების მოთხოვნილებებს ამა თუ იმ სფეროში რეფორმის განხორციელების მიმართულებით. ეს იყო პირველ რიგში მას ჯანდაცვის რეფორმა, სიღარიბის შემცირება, სოფლის მეურნეობის რეფორმა და ასე შემდეგ, რომელიც არის პრიორიტეტები ასევე დღევანდელი ხელისუფლების. ასე რომ ამ სამი მიმართულებით მოსახლეობის დადებითი განწყობა საბოლოო ჯამში აისახა პოლიტიკურ რეიტინგებსაც. ეხლა ის რაც მაგალითად ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ეს რუსეთთან ურთიერთობა, რომელიც მნიშვნელოვანია ძალიან ახალ ხელისუფლებასთან მიმართებაში, 59%-ს გამოკითხულთ არ მოსწონს ამჟამინდელი ხელისუფლების ურთიერთობა რუსეთთან, მხოლოდ 38-ს მოსწონს, 12-მა არ იცის დასმოკითხვაზე პასუხი. ეს რამდენად არის თანხვედრა? ეს იყო, ვთქვათ, ერთი საინტერესო შედეგი ამ გამოკითხვის. გარკვეულწილად შეიძლება წინააღმდეგობრივიც კი მოგვეჩანოს, მაგრამ თუ გავიხსენებთ, ეკა ეს იყო ასე თქვა ზოგადი შეფასება რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკის, მაგრამ ყველა ის ნაბიჯი, რაც რუსეთთან მიმართებაში საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა, თადებით შეფასებას იმსახურებდა. იქნებოდა ეს ასე თქვა და რუსული ბაზრის გახსნა ქართული მეწარმეებისთვის, იქნებოდა ეს საქართველოს, როგორქვია, არ ვიცი ბატონ ზურაბაშიძის პოზიციას განსაკუთრებული წარმომადგენლის თუ თქო დანიშნვა რუსეთთან მიმართებაში და შემდეგ. ანუ ყველა ის კონკრეტული ნაბიჯი, რაც ხელისუფლებამ გადადგა, ამიტომ შემილია თქო ვივარაუდო, რომ თუ კონკრეტული, კი ბატონო, შემილია ვივარაუდო, რომ თუ კონკრეტული ნაბიჯები კარგად ფასდება და ასე თქო ზოგადი შეფასება არ უარყოფითი, ან ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად უარყოფითი სკენი ხრება, მოდი ასე თქო, ასე უფრო ადეკვატურია. მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ საზოგადოება მოელოდა უფრო მეც რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესების თვალსაზრისით და ის ასე თქო ერთ-ერთი დაპირება, რაც ხელისუფლებამ საზოგადოებას მისცა, რომ ასე თქო ევროპული და ევროატლანტიკური კურსი შენარჩუნების პარალელურად მოხდებოდა ურთიერთობების მოწესრიგება რუსეთთან, აი ეს პროცესი, როგორც ჩანს, საზოგადოებას არ მიაჩნია საკმარისად წარმატებულად ამ 6-თვიანი ხელისუფლების 6-თვიანი ფუნქციონირების მანძილზე. ესე იგი, აქ საყვედური იმისამართით კი არის მის რუსეთთან, რატო დათბა ურთიერთობა, არამედ იმისამართით ისმის საკმარისად რატო არ დათბა რუსეთთან ურთიერთობა, ანუ ასე ვთქვათ, ეკონომიკური თვალსაზრისით, თუნდაც რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის თვალსაზრისით უფრო ხელშესახებ შედეგს რატომ ვერ მივახციეთ. მე ვფიქრობ, რომ ეს საყვედური არის ასე ვთქვათ გაზრდილ მოლოდინებთან რეალობის შეუსაბამობის და არა იმის, რომ რუსეთთან ურთიერთობა ხელისუფლებამ და ამ ურთიერთობის მოწესრიგება ხელისუფლებამ ერთ-ერთ პრიორიტეტად აირჩია. მეორე მხრივ არსებობს ოპოზიციის პიარი ამ თვალსაზრისით რუსეთთან ურთიერთობას გულისხმობთ. ფიქრობთ, რომ ასეთი შედეგი არის მეტი მოლოდინის ქონა და ვერ მიიღება და არა ოპოზიციური პიარი? საკურველი, ამას ბევრი ინდიკატორი აჩვენებს. არა, მე არ ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოებაზე ზეგავლენა იმოქმედა ნაციონალური მოძრაობის, როგორც ოპოზიციური პარტიის, ასე ვთქვათ, მუდმივმა აპელაციამ იმაზე, რომ ხელისუფლებამ შეცვალა საგარეო ორიენტაცია და პრორუსულ კურსს ადგას. მე მგონი, ეს არის აბსოლუტურად თითთან გამოწვეული საყვედური. ხელისუფლებამ ბევრჯერ განაცხადა, პირადად ბიძინა ივანიშვილმა, ბოლოს და ბოლოს პარლამენტმა დოკუმენტიც მიიღო საქართველოს საგარეო ორიენტაციის იმთითებელი დოკუმენტი, სადაც სრულიად ნათლად არის დაფიქსირებული ევროპული და ატლანტიკური
ორიენტაცია, ასე რომ ეს ასკო საყვედური არის, აშკარად ღია კარის ტროევა, რომელსაც არ შეიძლება არამჩნევდეს ჩოვლებრივი ამორჩეველი და ასე ვთქვათ, ის მთავარი მოტივაცია, რის გამოც ხო ჯერ გაიმართა თავად ნაციონალურ მოძრაობა აღიარებს 19 აპრილის აქცია, პრინციპში იყო მართლაც ასკო ღია კალის მტრევა და მას რეალური და ობიექტური საფუძველი აქვს. განსაკუთრებით საინტერესო საზოგადოებისთვის არის ხოლმე პიროვნებების რეიტინგი, მოკლე სიას წავიკითხავ მათ სიას, ვინც არის პირველ ადგილებზე. ყველაზე მოწონებად ფიგურებს შორის პატრიარქი ინარჩუნებს პირველობას 92%. რეიტინგში მეორე ადგილზეა ბიძინა ივანიშვილი, რომელიც რესპონდენტთა 75%-ს მოსწონს, სხვა ჯერ ნოემბრის კვლევით ეს იყო 80% არჩევნების შემდეგ ტალღაზე. ლუის ნავაროს ინფორმაციით 5%-ით არის ეს რეიტინგი შემცირებული. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი მოსწონს 66%-ს გამოკითხულთა, 59%-ს გამოკითხულთა მოსწონს თინა ხიდაშელი, ეკა ბესელია 58%-ს, ზვია ძიძიგური 52%-ს. რამდენად ასახავს რეალობას ეს სურათი? შემდეგ ჩვენ გადავალთ აუცილებლად მინისტრების რეიტინგებზე, ეს საინტერესოა. Რასაკვირველი ასახავს, მეტნაკლებად რეალურია, მაგრამ ფიქრობ ეს ხაზგასმულია დავით უსუფაშვილის რეიტინგი, რომელმაც არ განიცადა კლება. იცით რა, ეს ჯერ ერთი ბიძინა ივანიშვილის რეიტინგის 5%-იანი კლება, სიმბოლური კლება, თუ შეიძლება ასე ვთქვას, ახლა 80-დან 75%-ზე ჩამოსვლა, მაშინ როდესაც შერჩევის ცდომილება არის პლუს მინუს 2.5%, შერჩევის ცდომილების გათვალისწინებით რეიტინგი პრაქტიკულად იგივეა, თქო შეგვიძლია მხოლოდ ოდნავ შემცირებაზე ვიფიქროთ, მე ვფიქრობ, რომ ეს ცვლილება არ ძღირს ყურადღების, ასე ვთქვათ, გამახვილებად. რა შეეხება დავით უსუფაშვილის, დიახ, მეც მოვისმინე და ამ შემთხვევაში ბატონ ნავაროს მისამართით ვამბობ, ამას და არა თქვენს მისამართით. ეგ რა შეეხება ბატონ დავით უსუფაშვილის რეიტინგის მატებას, მე ვფიქრობ, რომ აქ გასაკვირი არ უნდა იყოს არაფერი. პრაქტიკულად დავით უსუფაშვილს მას შემდეგ, რაც ის პარლამენტის თავმჯდომარე გახდა, რაიმე სერიოზული შეცდომა არ მოსულა პირიქით, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობა როგორც პოლიტიკურ ოპოზიციასთან, ასევე ქვეყანაში არსებული წვავე პრობლემების განეიტრალების, ანუ ასე კონფლიქტური სიტუაციების დარეგულირების მიმართულებით იყო ყოველთვის კონსტრუქციული და ყოველთვის პოზიტიური. ეს არ შეიძლება არ აღიაროთ, ეს არ შეიძლება და არ შეემჩნია ამომრჩეველსაც. თუმცა ეგ ერთ, ასე ვთქვათ, საინტერესო ტენდენციაზე მინდა მივანიშნო, ყოველ შემთხვევაში ნიშანზე, რომელიც ამ გამოკითხვიდან ჩანს, რომ თუ შევხედავთ აი ამ ცალკეულ პოლიტიკოსების რეიტინგებს, ჩვენ ნახავთ, რომ ბიძინა ივანიშვილი როგორც ერთპიროვნული, აი ძალზე გამოკვეთილი პოზიტიური თვალსაზრისით გამოკვეთილი და მხარდაჭერილი ფიგურა სხვა პოლიტიკურ ლიდერებთან მიმართებაში არ გახლავთ. ანუ კოალიცია ქართული ოცნება, ეს არის გუნდი, ეს არის კოალიცია და სხვა შორის ბიძინა ივანიშვილს არაერთხელ განუცხადებია, რომ ის მომხრეა კოალიციის შიგნით პარტნიორების ჰორიზონტალური და ასე ვთქვათ თანაბარი ურთიერთობების. და როგორც ჩანს, ეს ასე ვთქვათ განზრახვა, ეს პოლიტიკური კონფიგურაცია დავარქვათ ამას, ეს დიზაინი კოალიციის წარმატებით მუშაობს და მუშაობს იმ მიმართულებით, რომ კოალიციის პოლიტიკურ ფიგურებს, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის, რომ ბიძინა ივანიშვილი გახლავთ ის ადამიანი, ვინც პოლიტიკაში მოსვლით პრინციპში ასე ვთქვათ რეიტინგ დაცემული, შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკურ მარგინალად ქცეული პოლიტიკური პარტიები, ასე ვთქვათ, გააცოცხლა ამ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლამ და ასე ვთქვათ ისინი ხელახლა დააბრუნა აქტიურ პოლიტიკურ ველში. არა, მიუხედავად ამისა, ჩვენ დღეს ვუყურებთ, რომ კოალიციის შიგნით არსებობს ძალიან სერიოზულად მხარდაჭერილი პოლიტიკური ლიდერები და ბიძინა ივანიშვილი არ არის, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი ფიგურა ისეთი, რომელსაც, ასე ვთქვათ, დიდი
distanții ჩამორჩებიან coaliției, სხვა politicuri subiecte, liderii. Schoțorii, esari, trise brivada, principul adganshoebului situația, mevgulis hob ganshoebuls, ținahali suplebisagan, naționalul umedrobis politicului talisagan, sadat Mihail Saakashvili's politicul rating, nișnelovna dustrebda, სხვა politicul zalta, სხვა politicosebis, naționalul umedrobis, სხვა politicosebis ratings. Ასე ვთქვათ, ერთგვარი პოლიტიკური თანასწორობა თუ შეიძლება ასე ვთქვათ კოალიციის შიგნით. ჩემი აზრით არის ძალიან დადებითი ტენდენცია და მისასალმებელი. Ახლა უმცირესობის გუნდში ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს დავით ბაქრაძეს 58% მოსწონსის გამოკითხულების, პრეზიდენტ სააკაშვილს აქვს 25%-იანი რეიტინგი. დიახ, არა მხოლოდ პრეზიდენტ სააკაშვილს, ეკა 25%-იანი რეიტინგი აქვს სამ გამოკვეთილ ფიგურას ყოფილი ხელისუფლების ან ზოგიერთი მათგანი დღესაც ხელისუფლებაში. ეს სამი ადამიანი გახლავთ, ეს ხოჩურ საინტერესო შედეგი ამ გამოკითხვის. ეს სამი ადამიანია: მიხეილ სააკაშვილი, ვანო მერაბიშვილი და გიგი უგულავა. ამ სამ ადამიანს პრაქტიკულად ერთი და იგივე პოლიტიკური წონა აქვს. რას ნიშნავს ეს ნაციონალური მოძრაობა? მე ვფიქრობ ეს და ამ დროს აი ამ 25%-იანი სამივეს დაახლოებით 25% აქვს, ნუ მერაბიშვილს აქვს 26%, უგულავას ისე 25%, არა? მაშინ როდესაც ბაქრაძეს აქვს 48%. Ძალიან საინტერესო დისონანსია, რას ნიშნავს ეს? ჯერთი ეს ნიშნავს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა მაინც ნაციონალური მოძრაობის სახეს არ წარმოადგენს ბაქრაძე, ბატონ დავით ბაქრაძე, ნაციონალური მოძრაობის სახე ბაქრაძეზე გაცილებით უფრო მეტად არის სააკაშვილი, მერაბიშვილი და უგულავა. ამიტომ ნახეთ რა ხდება ბაქრაძესთან მიმართებაში. ბაქრაძე არის ის ადამიანი, რომლის მიმართაც დადებით დამოკიდებულებას გამოხატავენ ისინიც, ვინც ნაციონალურ მოძრაობას როგორც პოლიტიკურ ძალას მხარს არ უჭერს. ანუ დავით ბაქრაძე, დიახ, 10%-ია და ამ დროს 48% ბაქრაძეს დადებითად უყურებს, მოწონს ბაქრაძე. ანუ ბაქრაძე არის რაღაცნაირად ისეთი ფიგურა, რომელთანაც არ ხდება გაიგივება ნაციონალური მოძრაობის მარცხის, ან ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი უსამართლო ქმედებების და არც გამარჯვებების, რაც ნაციონალურ მოძრაობას ოდესმე ქონია. მოკლედ, რითი თქმა მინდა, ნაციონალური მოძრაობის და საერთოდ წინა ხელისუფლების მხარდამჭერთა, პოტენციურ მხარდამჭერთა, ან თუნდაც მეტნაკლებად მხარდამჭერთა რაოდენობას უფრო აჩვენებს ის 25%, ვიდრე დავით ბაქრაძის პოლიტიკური წონა. დავით ბაქრაძეს ხვებისთვისაც მისაღებია, იმიტომ რომ ის არ არის ის ადამიანი, ვინც ნაციონალური მოძრაობის სახეს წარმოადგენს. ის მე არ მინდა რომ ამ შედეგში დავინახო ის თითქოს საზოგადოებამ უარი თქვა, ასე ვთქვათ, მერაბიშვილ, სააკაშვილ, უგულავაზე, როგორც ნაციონალური მოძრაობის სახეზე და ბაქრაძეში დაინახა, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის მომავალი. მე ვფიქრობ, ეს ასე არ არის. აქ უბრალოდ ყურადღებას აქცევენ ბაქრაძის სირბილეს, ასე ვთქვათ, იმას, რომ ის კონსტრუქციულია. ხომ არ ფიქრობთ, რომ აქედან გამომდინარე ბაქრაძე შესაძლოა გამოიმარჯოს შიდა პრაიმერშიც, რასაც აპირებს ნაციონალური მოძრაობა საპრეზიდენტო არჩევნების და ის იყოს ამ პარტიის არ ამგონია ეკა და ახალი მოგახსენებ რატო. აი რო დადგეს, რატომ? რადგან ნაციონალური მოძრაობა საუბრობს განახლებაზე. საქმეც ის არის, რომ პრაიმერს ნაციონალური მოძრაობა ჩაატარებს მის ამომრჩეველში, მისი როგორც პოლიტიკური ძალის ამომრჩეველში. ეს არის ასე ვთქვათ. ანუ მარტში შეიძლება დავით ბაქრაძე, რასაკვირველია, დავით ბაქრაძე მისაღებია არა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთათვის, მაგრამ როგორც კი საქმე მიდგება იმაზე, ვის დაუჭერს მხარს რეალურად არჩევნებში ამომრჩევლები, იქ რასაკვირველია, ბაქრაძე ვერ მოუგებს ნაციონალური მოძრაობის არამხარდამჭერთა ხარჯზე, ვერ მოუგებს იმ ადამიანს, ვინც ნაციონალურ მოძრაობას დაუპირისპირდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ არ უნდა შეგვიყვანოს
შეცდომაში ბაქრაძის მაღალმა რეიტინგმა ის არჩევნებში ვერ იქნება ასე ვთქვათ საპირწონე კონკურენტუნარიანი კანდიდატი სააკაშვილთან უგულავასთან ან თუნდაც მერაბიშვილთან მიმართა. საინტერესოა მინისტრების რეიტინგი, საუკეთესო რეიტინგი აქვს თეატრ ლუკიანს, მას მოსდევს ირაკლი ალასანია, შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი, მაია ფანჯიკიძე, დავით სერგენკო, ნოდარ ხადური, სოზარ სუბარი, დავით კირვალიძე, კახა კალაძე, გიორგი მარგოლაშვილი, დავით ნარმანია, პატა ზაქარიაშვილი, ალექსი პეტრიაშვილი და დავით დარახველიძე. თქვენი აზრით რა განაპირობებს სწორედ ასეთ თანამიმდევრობას? ისეთ რა მე ვფიქრობ, რა არის მათი პოპულარობის, მათთვის პოპულარობის მომტანი ამ პირიქით? დიახ, მე ვფიქრობ, ეგ არო ამ შემთხვევაში ჩვენ პირველ რას ხაზი უნდა გავუსვათ არის ის, რომ ზოგადად მინისტრთა კაბინეტია დადებითად შეფასებული, ასე ვთქვათ, მინისტრთა კაბინეტს აქვს, მინისტრთა კაბინეტის წევრებს ესეთი პოზიტიური შეფასება ხვდა წილად. ახლა რა შეეხება ასეთ რანჟირებას, ეს რანჟირება ბევრწილად გამოწვეულია ამა თუ იმ ministris აქტივობით, გააქტიურებით საზოგადოებაში. თუმცა არ არის ძალიან აქტიური თეატრულკიანი. და არა, ეცით რა, თეატრულკიანთან დაკავშირებით, ბოლო თეატრთან დაკავშირებით, ბოლო თვეებში, ნუ, ვთქვათ, რამოდენიმე სკანდალი არა, სკანდალი არა. საჯარო გამოსვლების თვალსაზრისით და არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ნუ, ბევრი ну скандалса да оркведе, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი მყვირალა განცხადებები დაუკავშირდა ქალბატონს. ის განათლებასთან დაკავშირებით. ძალიან სწრაფად რეიტინგის აკრეფვა, როდესაც იყო მაჟორიტარობის კანდიდატი და ძალიან მაღალი შედეგი მოიპოვა ისეთ რაიონში, ნაძალადევში, სადაც მას ძალიან მცირე ცნობადობა ჰქონდა. ძალიან სწრაფად მოახერხა მაღალი რეიტინგის მოპოვება. ჯერ ერთი უნდა გავითვალისწინოთ, რომ ну Калтон Тиас ანუ უფრო სუბიექტური ფაქტორია თუ უფრო ობიექტური? არა, ორივე, სუბიექტურის და ობიექტურის. მე ვერ ვიტყურო აქ, ასე ვთქვათ, რომელიმე არც რომელიმე ფაქტორი არ იღებს მონაწილეობას. რასაკვირველია, ობიექტური ფაქტორიც არის, მაგრამ მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ აი რაღაც ეტაპზე საქართველოს პოლიტიკური ცხოვრების რომელიღაცა ministri გააქტიურდება ხოლმე და ასე ვთქვათ Калтон Тиацолукианс იგივე აიდი ბარათებთან დაკავშირებით, ან თუნდაც მის განათლებასთან დაკავშირებით არაკლდა აქტიურობა და რაც თავარია, ეს აქტიურობა წარიმართა მისთვის ასარგებლოდ, ანუ ის პოლემიკაში მის ოპონენტებთან გამარჯვებული გამოვიდა, ანუ ის მან გაუძლო, ასე ვთქვათ, მის წინაშე დასმულ შეკითხვებს, გაუძლო მის წინაშე წამოჭრილ კრიტიკას და ასე ვთქვათ ამ დაპირისპირებიდან თუ წინააღმდეგობიდან გამოვიდა გამარჯვებული. ამან უთოდ ითამაშა საზოგადოების განწყობაზე. ანტიპი არის იყო საკმაოდ ძლიერი ირაკლი ალასანიას წინააღმდეგაც. რატომ ეს დამთხევაა, რომ ორი ის მინისტრია პირველ ადგილებზე, ვის წინააღმდეგაც პრინციპში ყველაზე დიდი ანტიპი არის იყო აგორა? ხო, ირაკლი ალასანიაც ასე ვთქვათ საზოგადოებრივი აზრის ყურადღების ცენტრში მოექცა, ხო, ბოლო ხანს. არაერთხელ და საბოლოო ჯამში მისი ერთგვარი, ასე ვთქვათ, ნუ დაპირისპირებას არ დავარქვევდი, მაგრამ ისი ერთგვარი დისტანცირება ივანიშვილთან, რომელიც საზოგადოებამ მტკივნეულად მიიღო, საბოლოო ჯამში გადაილახა, გადაიჭრა, იმიტომ რომ ერთი განცხადება გაკეთდა, რომ ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი ამ შემთხვევაში ირაკლი ალასანიას სახით ისევ მუშაობს ერთობლივად, ასე ვთქვათ, წარმატები და ამავდროულად. ნახეთ, როგორც ქალბატონ თეასთან მიმართებაში, ასევე ბატონ ირაკლისთან მიმართებაში, მათ გარშემო, მათ ირგვლივ აგორებული ამბები მათ საწინააღმდეგოდ კი არ განვითარდა, არამედ მათ სასარგებლოდ განვითარდა, იმიტომ რომ ორივე შეძლო საზოგადოებისთვის ეჩვენებინა საკუთარი სიძლიერე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ ასე ვთქვათ, ხვალ სხვა ministri მოხვდება ამ სიტუაციაში, საზოგადოებრივი სიმპათია
ასეთი ministrisken gada ikhreba. Moklet es ari zogadi tsarmateba ministrta kabinetis da amatu ministris tsina planze tsamotseva, rasakurvelia obyektura da ministri damsakhurebatsa, misi unarianobis damsakhurebatsa, magram ragatsana damokidebulia aseve aktivuroba pasivurobis mrudze. Mrudzec, romazetac, es politikosebi trota ganmalobashi ekcevi. S-a interesat ședegi sa prezidentul arhivului pentru a face bine. Gamu kit hulta umravle soba, magram, e sumravle soba, are urmăzde 18%. Da. Am bopsrom sa cartul șemdec prezidentat, cartul iot nebis candidații sunt. Dar rugur picrop, tis es monacem, martale sa are sumravle soba, magram, e zara rizalien, da, magerebeli umravle soba. Ați le stuara șans. Схва политикури ძალების კანდიდატებს. Ჯერთი ვთქვათ რომ ეს მონაცემი ეხმიანება თვითონ ქართული ოცნების როგორც პოლიტიკური ძალის რეიტინგს, ხო? ქართულ ოცნებას ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ხარს დაუჭერდა. ადგილობრივ შემთხვევაში 62%. ხო, 62% მისცემდა ხმას და 58% ამბობს რომ ხარს დაუჭერს ქართული ოცნების მიერ წარდგენილ კანდიდატს. Ეს ფაქტობრივად ერთ-ერთი მონაცემია, ანუ პარტიული ხარდაჭერა ვრცელდება ქართული ოცნების ან კოალიციის საპრეზიდენტო კანდიდატებს, ხო? Ახლა ეს ხმებმას, ამ ხმებმას უბრალოდ ბუნებრივად გადაინაცვლა პრეზიდენტზეც, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ ამურჩეველი, რომელიც ქართული ოცნების მიმართ, როგორც პოლიტიკური პარტია, როგორც პოლიტიკური ძალის, როგორც პოლიტიკური კოალიციის მიმართ ლოიალურია და ლოიალური იქნება ამ კოალიციის მიერ წარდგენილი საპრეზიდენტო კანდიდატის, ანუ ამ შემთხვევაში თანმიმდევრულობა დაცულია. რასაკურველია, ეს არის ძალიან შთამბეჭდავი მონაცემი ქართული ოცნებისთვის, ოღონდ ეხლა მოგეხსენებათ, რომ რეიტინგი ამათუ იმ კონკრეტულ დროზეა მიბმული, ამათუ იმ კონკრეტულ სოციალურ სივრცეზეა მიბმული. Ალბათ იქნება კონკრეტულ კანდიდატს დამოკიდებული კონკრეტული კანდიდატი ამ საკითხში გარკვეულ კორექტივს შეიტანს, თუმცა არსებითი კორექტივის შეტანას ვერ მოახერხებს, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის რაღაცნაირად ის დადებითი მე იარლიყე თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ნებისმიერ კანდიდატს, ну, ნებისმიერს ცოტა პრეზიდენტი ხმა მაღალი ნათქვამია, მაგრამ კოალიციის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს პოზიტიურ კრედიტს მოუტანს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. იაგო კაჭკაჭიშვილი იყო გადაცემის ბოლოს ჩვენი სტუმარი, მე ხვალ მდეგემ შედობით, შედობიან ღამეს გისურვებთ.